BMG მშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექავაციკაძე გაუძღვება. ლარი კიდევ გაუფასურდა $1 ღირებულება ხვალიდან $2.76 იქნება, რაც შეეხება ბლუმბერგის სავაჭრო სისტემას, იქ ამ დროისათვის ლარი $2.75 ღირს, სავალუტო ჯიხურებში კი კურსმა დღეს 2.8 მიაღწია. ისე ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ დღეს ლარი ეროვნული ბანკის მონაცემებით, რომელსაც ის აქვეყნებს ყოველდღიურად, ყველა ვალუტასთან გაუფასურდა, გარდა ბრაზილიური რეალისა, რომელთანაც ლარი გამყარდა. ლარის კურსთან დაკავშირებით მუშაობა მიმდინარეობს და შედეგებს ყველა ნახავს, ასე უპასუხა დღეს კობახიძემ ჟურნალისტების კითხვას, თუ რა ფორმით გეგმავს პარლამენტი და მთავრობა ეროვნული ვალუტის დასტაბილურებაში მონაწილეობას. დათო ჯალაღონია მუშაობდა დღეს დილიდან ამ თემაზე. დათო, საღამომშვიდობის, პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს როგორც ვნახეთ, მეტი კონკრეტიკისგან თავი შეიკავა. საინტერესოა საკანონმდებლო ორგანოს სხვა წევრები რას ამბობენ. ბექა, ჩვენ პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის წევრებს ვესაუბრეთ ნაციონალური მოძრაობიდან რომან გოცირიძე ეროვნული ბანკის პასუხისმგებლობაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ მარეგულირებელმა რეზერვები უნდა დახარჯოს თუ დროებით ფაქტორებთან, ანუ საარჩევნო მოლოდინებთან გვაქვს საქმე, მაგრამ დეპუტატი აქვე აღნიშნავს, რომ არც სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვის დინამიკა და არც მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა ლარის კურსის მერყეობის დასტაბილურების იმედს არ იძლევა. ლარის გამყარება თუ დასტაბილურება არის საქმის შესაძლებელი ნორმალური მთავრობის ეროვნული ბანკის შეთანხმებული პოლიტიკის შედეგად და ნუ გონიათ რომ ეხლა ამ ბლუმბერგზე საშინელი რაოდენობის დოლარები ივაჭრება ყოველდღიური ვაჭრობის ოდენობა უცხოური ვალუტით რომელშიც ჩვენი კომერციული ბანკები მონაწილეობენ არის დაახლოებით 5 მაქსიმუმ 10 მილიონი დოლარი და სწორედ აი ამ მცირე რაოდენობის ასე ვთქვათ ვაჭრობა ქმნის დღეს რეალურად ლარის კურსს. ეროვნული ბანკი შეუძლია ზემოქმედება მოახდინოს. თუნდაც ინტერვენციების მეშვეობით. უკვე იმ ზღვრამდე არის მისული მდგომარეობა, რომ მეტის ასე ვთქვათ მოთმენა ეროვნული ბანკის მხრიდან რაღაც პაუზის და სიბრძნის ვალებით ზემოდან ვითარების აღმოხურება არ არის სწორი. რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობის როლს ლარის გამყარების საკითხებში, ეს თემა პარლამენტის თავმჯდომარემ დააყენა დღის წესრიგში, როცა თქვა, რომ მთავრობასთან და ეროვნულ ბანკთან კონსულტაციები გეგმება. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ ეროვნული ბანკის კომპეტენციებში ჩარევა საჭირო არ არის და გარდა საარჩევნო გარემოში არსებული ვითარებისა, კურსის მერყეობაზე რაიმე ფუნდამენტური ეკონომიკური ფაქტორები გავლენას არ ახდენს. ყველა სამწუხაროდ ალბათ საზოგადოებამ უკვე ვიცით ყველა დეტალი, რითაც ფორმირდება ლარი. აქ შემიძლია თქვა, რომ ნამდვილად არ არსებობს ამ ეტაპზე ის ინსტრუმენტები, რომლებიც ფუნდამენტალურს ქმნიან, არ იძლევა იმ დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ რაღაცა აპოკალიფტურ სურათს უნდა ველოდეთ. ეს ცალსახად ასეა. ის რომ მოლოდინებმა ნამდვილად იქონია გარკვეული როლი, ესეც ცალსახად ასეა. აქ რაღაცა განსაკუთრებული რეკომენდაცია ჩვენ ეროვნული ბანკისათვის ვერ შეუმუშავებთ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მას აქვს ამის კომპეტენცია, რა მომენტში უნდა ჩაერიოს. ჩვენ ვაკონდო ორივეს ერთად კონტროლი ინფლაციისაც და გაცვლით კურსითაც ეს ვერ ხერხდება თავისუფალი ბაზრების ეკონომიკებში. უნდა აირჩიო ერთ-ერთის კონტროლი, როგორც წესი, გაცვლითი კურსის კონტროლი ნაკლებად ეფექტურია. როგორია ეკონომიკური ფაქტორები მიმდინარე პერიოდში, რაც გაცვლით კურსს აყალიბებს, ასევე ამ თემაზე კერძო სექტორის და ეკონომისტების მოსაზრებებს უკვე მთავარ გამოშვებაში გაგაცნობთ. ბექა. მადლობა, ეს იყო დავით ჯალაღონია, განაგრძობთ გადაცემას. ყოფილი იპოდრომის ეგრეთ წოდებული ჩოგბურთის კორტების ნაწილი თბილისის მუნიციპალიტეტს დაუბრუნდება. ამის შესახებ განცხადება დღეს თბილისის მერმა კახაკალაძემ გააკეთა, როგორც კალაძემ განმარტა 2009 წელს ეს ტერიტორია მცხოვრმა კომპანიამ განაშენიანების მიზნით შეიძინა. მის სიტყვებით ამ დროისათვის მონაკვეთი სადაც ადრე სპორტული კომპლექსი მდებარეობდა სავალალო მდგომარეობაშია და მერია მომავალი წლიდან ამ ადგილას ახალი სპორტული კომპლექსის მოწყობას გეგმავს. საქმის კურსის ჯგუფი უკვე მუშაობს თემაზე და ჩვენ ინვესტორი კომპანიის პოზიციებს სულ რამდენიმე საათში შემოგთავაზებთ დღის შემაჯამებელ გამოშვებაში.
ბიზნესმენი თემურ ჭყონია ბიძინევანიშვილის ბოლო დროინდელ მიმართვას აფასებს და ამბობს, რომ ქართველი ხალხი თვითონ გამოიტანს დასკვნებს. მისი თქმით, ხელისუფლება მაშინ იქნება დამაჯერებელი, როდესაც ნებისმიერი პროექტი იქნება ვადებში გაწერილი და თითოეულ მათგანზე აგებს პასუხს. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ ბიძინევანიშვილმა პირადად მიმართა მოსახლეობას და პენსიონერების და დევნილების დახმარებების რადიკალურ გადახედვას, საკადრო პოლიტიკის სასწრაფო ცვლილებას და ქვეყნის მმართველობაში ახალგაზრდების ჩართულობას დაპირდა. Terva საქართველოს მოყურა თვითონ გამოიტანს ქართველი ხალხი დასკვნას, მაგრამ პროექტები, რომელიც უნდა შემოგთავაზოს, მნიშვნელობა არ აქვს. ბატონი ბიძინევანიშვილი სხვა უნდა იყოს იმდენად დამაჯერებელი იქნება მაშინ, როდესაც გაწერილი იქნება ვადებში. დამაჯერებელი იქნება მაშინ, როდესაც კონკრეტულად აგებენ პასუხს თითოეულ პროექტს. აი ეს არის რა. მაქტიკომმა 9 თვეში ინტერნეტ მომსახურებიდან 8.5 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღო. მარეგულირებელი კომისია ინტერნეტ მომსახურების კომპანიების შემოსავალებს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც ბოლო 1 წელიწადში მაქტიკომის მოგება 1.395.000-ით გაიზარდა. შემოსავლების მიხედვით მეორე ადგილზეა სილკნეტი, რომელმაც 9 თვეში 7.36 ლარზე მეტი შემოსავალი დააგროვა. მესამე ადგილზეა ახალი ქსელები, რომლის შემოსავლებმა ამ პერიოდში 556.000 ლარზე მეტი შეადგინა. ჯამში 9 თვეში ინტერნეტ მომსახურებიდან კომპანიებმა 16.321.855 ლარის შემოსავალი მიიღეს. მთავრობა მრავალშვილიან ოჯახებს ელექტროენერგიის გადასახადის ნაწილს დაუფარავს. სუბსიდირების ახალი წესი 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება. მთავრობის დადგენილების მიხედვით 20 ლარიან სუბსიდიას ყოველთვიურად მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის მქონე ის პირი მიიღებს, რომელსაც 4-18 წლამდე შვილი ჰყავს. თუ პირს 4-ზე მეტი შვილი ჰყავს, ყოველ მომდევნო შვილზე მომხმარებელი ელექტროენერგიის ოდენობის გათვალისწინებით დამატებით არა უმეტეს 10 ლარს მიიღებს. ევროკავშირის ახალი ელჩი საქართველოში კარლ ჰარცელი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის მთავარი თემა DCFTA-ის იმპლემენტაციის პროცესი იყო. ელენა ჩომახიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ელენეს აღმოშვიდობის. ბექა შეხვედრაზე, რომელიც დღეს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოსა და ევროკავშირის ახლად დანიშნულ ელჩს შორის გაიმართა, რამდენიმე მნიშვნელოვანი და სტრატეგიული საკითხი იყო განხილული, თუმცა საუბრის ძირითადი თემა ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების განხორციელების პროცესი და მასთან დაკავშირებული გამოწვევები გახდათ. ევროკავშირის ელჩს საბჭომ საკუთარი წინადადებები და ხედვები გააცნო. ბიზნეს საბჭოს წევრებმა კარლ ჰარცელს სამუშაო გეგმაც წარუდგინეს, თუ როგორ უნდა გაიზარდოს ევროკავშირის ბაზარზე ქართული კომპანიების პოზიციონირება და როგორ უნდა იქნეს მიღწეული ყველა იმ სტანდარტის დაცვა, რაც DCFTA-ის ფარგლებში არის შესასრულებელი. UGBC-ის გენერალური მდივნის ზვია ჭუმბურიძის შეფასებით, დღესდღეობით ბიზნესმენებს აქვთ ყველა ის საშუალება, რაც ევროკავშირის ბაზრებთან უფრო მჭიდრო კავშირის საშუალებას იძლევა. ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ის პროდუქცია, რომელიც იმ ბაზარზე ადგილს ნახავს. ხარისხი უნდა იყოს პროდუქციის და კიდევ ერთხელ ვიძახე, ეს არის მომდომება. როგორც ხედავთ, ბრუნვა, ერთგვარად იზრდება, დინამიკა არის, მაგრამ ეს არ არის ის საკმარისი ბრუნვა, რაც უნდა იყოს. რეალურად გაცილებით მეტი мотивация უნდა იყოს. ამაზე ხელისუფლებამაც სერიოზულად უნდა იფიქროს, რა გზებით შეიძლება დაეხმაროს იგივე თქვა სხვადასხვა სამინისტრო, ამ შემთხვევაში ბიზნეს სექტორს. ევროკავშირის ელჩთან შეხვედრას 30-მდე წევრი კომპანია ესწრებოდა. გაცნობით შეხვედრასთან და განხილულ საკითხებთან დაკავშირებით განმარტებები გააკეთეს ზემოთხსენებული წევრი კომპანიების წარმომადგენლებმა. ფიქრობ ძალიან აყოფილი შეხვედრა შედგა დღეს. როგორც ჩანს, სულ რაღაც ორთვიანი მუშაობის შემდეგ ევროკავშირის ელჩი ძალიან ბევრ საკითხში გათვითცნობიერდა. რაც შეეხება განხილულ საკითხებს, მოგეხსენებათ, რომ სასამართლო და მისი რეფორმა ყოველთვის აქტუალური თემაა და არც ამ შეხვედრაზე დაგვიტოვებია ყურადღების მიღმა ამ რეფორმის განხორციელების აუცილებლობის საკითხი. გარდა ამისა, საუბარი იყო პროფესიულ განათლებაზე, ისევე როგორც ზოგადად განათლების სისტემის გაუმჯობესების საკითხზე. ასევე შევეხეთ ალტერნატიული ენერგიების განვითარების თემასაც. პირველი არის ის, რომ პროგრამების შესახებ ინფორმაცია იყოს მოწოდებული და მოგვეცეს საშუალება ქართულ ენაზე განვათავსოთ მცირე და საშუალო მეწარმეებისათვის. მეორე საკითხი არის ქართველების სტაჟირებაზე წაყვანა ევროკავშირის მაღალტექნოლოგიურ საწარმოებში, იმისათვის რომ მოხდეს ცოდნის ტექნოლოგიების გადაცემა ქართველებისათვის, უცხოელებისგან, ევროპელებისგან და მესამე საკითხი არის, რომ ევროკავშირის დიდმა მაღალტექნოლოგიურმა საწარმოებებმა საქართველოში გააკეთონ ფილიალები, გახსნან საწარმოები ან გადმოიტანონ სხვა ქვეყნებისგან.
თავისუფალი ვაჭრობის შედეგები და ორმხრივი შესაძლებლობები შეაფასა შეხვედრის დასრულების შემდეგ ევროკავშირის ელჩმა კარლ ჰარცელმა, რომელმაც აღნიშნა, რომ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო ევროკავშირის დელეგაციისთვის ქვეყანაში არსებული პრობლემებისა და გამოწვევების იდენტიფიცირებისთვის მნიშვნელოვანი პლატფორმაა. შეხვედრაზე ვისაუბრეთ იმ გზებზე, რა გზითაც შეიძლება DCFTA-ის შესაძლებლობების სრულად ათვისება. გეტყვით, რომ ვაჭრობა გახლავთ ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩემთვის და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ეს მიმართულება გახდეს რაც შეიძლება მეტად მომგებიანი ქართველი მეწარმეებისთვის. აუცილებელია ხელისუფლების მაქსიმალური ჩართულობა და ჩვენი ერთობლივი მუშაობა შესაძლებლობების გაუმჯობესებისთვის. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ხარისხის გაუმჯობესება, რაც რასაკვირველია ყველა მიმართულებით საკვანძოა, როდესაც ევროკავშირთან ვაჭრობაზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით როცა ვსაუბრობთ სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც დღეს შეხვედრაზე ისაუბრეს და მოწვეული სტუმრების ყურადღება გამახვილდა, გახლდათ სასამართლო ხელისუფლება და მასთან დაკავშირებული გამოწვევები. ზვიად ჭუმბურიძის განმარტებით, ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი გამოწვევა ბიზნესისთვის დღეს არის სასამართლო, კერძოდ კი დავების განხილვის დროში გაჭიანურება. სასამართლოს მიმართულებით თემატიკა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ერთგვარი სურვილი გვაქვს ესეთი, რომ ერთგვარი მონიტორინგის მისია ჩამოვაყალიბოთ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოსთან. ამ მისიას, მონიტორინგის მისიას ექნება მხოლოდ ერთი ფუნქცია, რომ დააკვირდეს თუ როგორ ვითარდება ბიზნესის მხრივ დაყენებული პრობლემატური საკითხის განხილვა სასამართლო ხელისუფლებაში და რაც მთავარია, როგორი შედეგები დამდება ის. დღეს ჩვენ ყველანი შევთანხმდით იმ საკითხზე, რომ სასამართლო ძალიან დიდ როლს თამაშობს ბიზნესის განვითარებაში და ეს არ ეხება მხოლოდ უცხოურ ბიზნესებს, არამედ ლოკალურ ბიზნესაც. ნებისმიერი უცხოელი ინვესტორის პირველი შეკითხვა იძლევა თუ არა ქვეყნის სასამართლო სისტემა მათი ინვესტიციების დაცულობის გარანტიას შესაბამისი კვალიფიკაციისა და გამჭირვალობის მეშვეობით. სწორედ სასამართლო რეფორმის საკითხზე იქნება საუბარი 21 ნოემბერს ევროკომისიასა და საქართველოს მთავრობას შორის შეხვედრაზე, რადგან ეს უდაოდ გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. როგორც დღევანდელი შეხვედრის დელეგატებმა განაცხადეს, მსგავსი შეხვედრები პერმანენტულად ჩატარდება და ევროკავშირის ელჩმაც გამოთქვა მზაობა იმისა, რომ მოისმინოს და პირადად იმუშაოს ევროკავშირის ბაზარზე ქართული ბიზნესების პოზიციონირების გაუმჯობესებაზე. მადლობა, ეს იყო ელენა ჩომახიძე. განვაგრძობთ გადაცემას. საქართველოს ბანკის ფინტექის მხარდაჭერით კავკასიის რეგიონში ყველაზე მასშტაბური ყოველწლიური ფესტივალი დატაფესტ თბილისი სულ რამდენიმე საათის წინ გაიხსნა. ფესტივალი 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ყოველი დღე განსხვავებული აქტივობებით იქნება დატვირთული. ფესტივალს სტუმრობენ ისეთი გლობალური კომპანიების სპიკერები, როგორებიცაა Google, Cloud, Facebook, Amazon, Zalando. წელს დატაფესტ თბილისი უკვე მეორე ტარდება საერთო ჯამში მონაცემებისა და კომუნიკაციების თემაზე ჩატარებულ კონფერენციას სხვადასხვა ქვეყნის 500-მდე მონაწილე დაესწრება. საქართველოს ბანკის ფინტექ მიმართულება მხარს უჭერს ამ მასშტაბის ღონისძიებას და ზოგადად ამ Data Fest თბილისი უნიკალურია იმით, რომ ძალიან მრავალფეროვან შესაძლებლობას აძლევს, ესე ვთქვათ, მონაწილეებს მიიღონ ცოდნა მონაცემთა ანალიზის, დამუშავებისა და ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. ზოგადად საქართველოს ბანკის მიზანია ფინტექ მიმართულების განვითარების ხელშეწყობა და მოკლედ ამ მიმართულებით ახალი შესაძლებლობების შექმნა. Data Fest თბილისი წელს უკვე მეორე ტარდება. ღონისძიების მიზანია, რომ თავი მოუყაროს ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან მონაცემებით. ეს ადამიანები შეიძლება მუშაობდნენ სხვადასხვა სექტორში და მონაცემებს სხვადასხვა კუთხით ამუშავებდნენ, ასე ვთქვათ, მაგრამ ის მეთოდები და ტექნიკები, რაც საჭიროა მონაცემების დასამუშავებლად, არის საერთო მათთვის. ღონისძიების მიზანიც ეს არის, რომ ამ ადამიანებს საერთო პლატფორმა მივცეთ, სადაც ისაუბრებენ ერთმანეთს, გაუცვლიან ინფორმაციას საერთო პროექტებზე, იმსჯელებენ საფუძველი ჩაიყრება მათ თანამშრომლობას. საქმის კურსი ამით დასრულებული 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დღის შემაჯამებელი გამოშვებით დროებით. მადლობა რომ გვიყურეთ.